Magazal mă bici am megobrebo, tarosarhist umrebo, tarosarhis gamunzerebo. Ce vrem copie bici tarosarhse, romanse dest cu entuiz gaișleba. Daro, aset temaze, ragelo debat, gashla gatulilia, totchmet ozdat drese. Zegi, ragelo debat, gashla gatulilia, totchmetidan, ozdat, tremte. Zegi, schemis mihedit gaishleba, daro, da, da, usau tase cegitreps, argi ambavi, ragelo debat, amperioci, totchmetidan, ozdat, tremte. Meore, tsudi ambavi, ragelo debat, amperioci, mesame, tlianovaci, gorhedaus, tkens momaval, staro, meotre, rcevat arosgan. Rugor unda imokmedot pirvel variantchi da meore variantchi. Vnakhot aga 14-30 dgesia gatvlili es informatsia, rats gaishleba da rats gashgherdeba ekhla. Ese igi, rats vlilebebi mohteba, rats vlilebebi gelodebat. Darchit videos bolomde, visats zainteresebs ekhla es tema, tu rats vlilebebi gelodebat 14-dan 30 dgemde. Miqoret misminet, shelba es informatsia zalyan gamogadget. Tken am informatsit iknebit gaptkhilebuli, anu sheiaragebuli. Pirveli. Პირველი, კარგი ამბავი, რაც გელოდებათ ამ პერიოდში, 14-დან 30 დღემდე. მეორე, ცუდი ამბავი, რაც გელოდებათ ამ პერიოდში, 14-დან 30 დღემდე. მესამე, მთლიანობაში, როგორ ხედავს თქვენს მომავალს ტარო, აი ამ პერიოდში. და მეოთხე, ceva darosgan, როგორ უნდა იმოქმედოთ პირველ შემთხვევაში და როგორ უნდა იმოქმედოთ მეორე შემთხვევაში, ანუ კარგი შემთხვევაში, კარგი ამბის შემთხვევაში და ცუდი ამბის შემთხვევაში, როგორ უნდა იმოქმედოთ. Და ბოლოს არის დაროს რჩევა. Დაროს რჩევა და როგორ უნდა იმოქმედოთ, აი ეს. Ესე იგი, დავიწყეთ პირველი, კარგი ამბავი, რაც გელოდება 14-დან 30 დღემდე. Momavalshi, ratkma unda, momavalze vsaubrobt. Ra gelodebat, momavalshi, da gashla gatulilia 14-dan 30 dgemde. Kargi, rats gelodebat, vnakhot aba. Tkvengan, ra vitsi es ramdenat kargia, tkventvis ar vitsi, qol shemtkhovashi gadis abezari adamiani tkveni tskhovrebidan. Vnakhot aba, tkven rogor gznobt tavs da rats gznobt amasan dakavshirebit. Când argi poartă să damieni, de gadi să damieni, când îți scorbi dan. Nu ai arg și e samovita. Argi rați mohte, bat când scorba și uahloez perioci. Da srule bulia e surtier toba, da usolt certils, da gadi să damieni, când îți scorbi dan. Da e sarist, când tuis argi, a se utcuat, nu, tau svergznotit arga, trogot se toba ampirov nebastan. Nahot aba rogor chanda es, rogor chans es urtiertoba daros gadasakhedidan aba nahot shevkhedot. Ra pirovneba iqo es tkentan mimartebashi shevkhedot. Ra pirovneba iqo es tkentan mimartebashi shevkhedot aba erti, rogori iqo ra iqo tkentan mimartebashi. Emotsiuri garqveba. Nu mogitanat usiamovneba, zalyan iseti nervuloba da როიტყვიან აი ბედნიერების ნაცვლად მოგიტანათ შფოთი, აგაღელვათ, აგაფორი აქათ და თქვენ გმაყოფილი ხართ ამ ყველაფრით, რომ ეს პიროვნება გავიდა თქვენი ცხოვრებიდან. Ეს მოხდება, ან უკვე მოხდა, აი რაღაც ახლო მომავალში. Შეიძლება მოხდება კიდევ 14-დან 30 დღემდე. თქვენ ამას ელოდებოდით, აბა ვნახოთ თქვენი სურვილი, რომ გასულიყო ეს ადამიანი თქვენი ცხოვრებიდან.
თქვენი სურვილი, კი ბატონო, იყო თქვენი სურვილი, რომ ეს, ასე ვთქვათ, აბეზარი ადამიანი გასულიყო თქვენი ცხოვრებიდან. Და მოხდება კიდევაც. Სამყარომ წაიყვანა ეს ადამიანი თქვენი ცხოვრებიდან და თქვენ არჩებით, ასე ვთქვათ, თავისუფალი, თავისუფლება გიბრუნდებათ. Aba vnachot ekhla ramokhte kargi ambavi es aris rats gelodebat am periodchi da aba vnachot tsudi ambavi ra aris ekhla vnachot tsudi ambavi ak chans is rom tken ragatsa periodi iknebit marto nu es tu tsudia ar vitsi tkentvis magram samagerot gimartlebt materialurat finansurat ese igi nakhet ra khteba samqaro bonusebis sakhit gigzamnit finansur ketildgeobas თუ პირად ურთიერთობაში არ გაგიმართლათ, ფინანსურად გიმართლებთ. ხვდებით ხომ? აბა ნახოთ სამყაროს როგორ უყვართ და უყარხართ და როგორ აი ნახეთ. ფინანსები, ფინანსებს გიგზავნით, მაგრამ ეს იმდენი არ არის ახლა ეს ფინანსები, რომ მისცეთ საკუთარ თავს უფლება და ხელგაშლილი იცხოვროთ. აბა ნახოთ შემდეგ როგორ ჩანს თქვენი მომავალი. Თქვენი მომავალი ჩანს ძალიან კარგად, ნახეთ, ზომიერად მიუყვებით თქვენს გზას, თქვენს მომავალს და თქვენ აუცილებლად შეხვდებით თქვენს სტოლს და თქვენს სწორს და ეს იქნება კმაყოფილება და ამავე დროს აქ ჩანს ბედნიერება, რაღაცა ახალი გზა, ორივე მიუყვებით ამ გზას ერთად, ფარველი ანგელოზის ქვეშ იმყოფებით წვადაშორის, აი ესე. მესამე, მთლიანობაში როგორ ხედავს თქვენს მომავალს ტარო? ერთლიანობაში როგორ ხედავს თქვენს მომავალს ტარო? იქნება აქ ენერგეტიკული ქანქარების ცოტა არ იყოს, ანუ იგივე დემონების შემოტევა ამ ახლო მომავალში და აბა ვნახოთ როგორ ხედავს თქვენს გამარჯვებას თუ დამარცხებას როგორ ხედავს. Კი ბატონო, მე ახლა აქ არ ვაკონკრეტებს მამაკაცისთვის არის თუ ქალისთვის არის გაშლა. თქვენ თვითონ მიხვდებით, ვინც არის ეს და ვისედაც ვსაუბრობ. აქ ჩანს ნერვიულობა საწინააღმდეგო სქესის წარმომადგენლისგან, ასე ვთქვათ. და მასზე ფიქრი. ეს ადამიანი ჩანს როგორც ცოტა არ იყოს საკუთარ თავში დარწმუნებული ადამიანი, რომელიც ფიქრობს, რომ აი ასე უნდა იყოს. Ну, რაღაცნაირად მკაცრი, რაღაცნაირად ჯიუტი, თავის სიტყვის პატრონი და ასე შემდეგ. როგორც თვითონ უნდა, ისე უნდა რომ იყოს. ეს ადამიანი პატივს არსემს სხვის თავისუფლებას. ეს ადამიანი არსემს სხვის აზრს. მას უნდა რომ მხოლოდ თავისი აზრით იმოქმედოს თვითონაც და სხვამაც. თავის ჭკუაზე უნდა რომ გაატაროს სხვებიც. აბა შევხედოთ ერთი რას გირჩევთ ტარო თქვენ ამ პირველ ვარიანტშიც და მეორე ვარიანტშიც. ტარო რას გირჩევთ? ღვთისმადლი ამოვიდა. ღვთისმადლი, ეს იცით რა არის? უნდა მიიღოთ თქვენ ეს მოცემულობა პირველიც და მეორეც. აი ეს რომ აქ გადის ადამიანი თქვენი ცხოვრებიდან, ეს არის ღვთის საჩუქარი, რომ თქვენ თავისუფდებით აი ამ პიროვნებისგან. და მიიღეთ ეს როგორც ღვთის საჩუქარი, ღვთის ფარველობა. რა შეეხება აქ მეორეში, ანუ მეორეში კითხვა იყო, ცუდი ამბავი რა შეიძლება მოხდეს ამ პერიოდში. ცუდი ამბის სიტუაციაში თქვენი მოქმედება. აი აქ ბონუსებს გიგზავნით სამყარო, როგორც ვთქვი, ფინანსების სახით და ესეც არის სამყაროდან დახმარება. აბა ნახოთ შევხედოთ. ცუდი რაც აი ამ ცუდის ამბებში. ესე იგი, ცუდი ამბავი რაც შეიძლება მოხდეს ამ პერიოდში. აი აქ ცუდი რაც მოხდება, ეს ყველაფერი მოდის ქალისგან. ქალისგან მოხდეს, რომელიც არ არის ეს ბედნიერი ქალი. ბედნიერი არ არის ეს ქალბატონი და ნუ რაღაცნაირად ინფორმაციას, ნუ რაღაც ცდილობს რომ გააფუჭოს საქმე, სხვას გაუფუჭოს საქმე, სხვას გაუფუჭოს ცხოვრება. და რაღაც ესეთი ინფორმაციულად რაღაცნაირად გეწინააღმდეგებათ თქვენიცით, გეწინააღმდეგებათ თქვენ სურვილებში. თითქოს არ უნდა რომ ეს გააკეთოთ, თითქოს არ უნდა რომ რაღაცა ნაბიჯი გადადგათ. გიშლის ხელთ, ხელს გიშლის ეს ადამიანი.
Aba mesame, mesame mtlianobashi rogor khedavs tvens momovals taro, esegi ise vobrundebi ai am sagitqs. Mtlianobashi, mtlianobashi tveni momavali 14-dan 30 dghemde ikneba emotsiurat datvirtuli dghe. Isa dghe metki dghebi, emotsiurat datvirtuli dghebi. Ikneba nerviuloba, ikneba siharulits, ikneba gantavisupleba da bezari adamianisgan da ikneba zalen saintereso dghebits. Roca ar ari gamurițoli rom iqos shekhvedra axal pirovnebastan, sva pirovnebastan da axali urtiertobis tsamoceba. Aba shevkhedot rogor gvznobt tavs tven ai am periodchi 14-dan 30 dghemde shevkhedot aba rogor gvznobt tavs. Minda gitkhrat rom gmaqopili gvznobt tavs. 14-დან 30 დღემდე თქვენ იგრძნობთ თავს კმაყოფილად, თითქოს გამარჯვებული ხართ. Აი როგორ რაღაცა, იცით, აი ლელოს რომ გაიტანს ადამიანი, ლელოს და რომ გამოიმარჯვებს, ხო რაღაც გამარჯვების შეგრძნება გექნებათ. ტრიუმფალური სვლა ჩანს. აქ გეხმარებათ ვიღაც ადამიანი, 1-2 ადამიანი თუ 3 ადამიანი გეხმარებათ და არ დაივიწყოთ ეს ადამიანები მათი ასე ვთქვათ, მხარდაჭერა, მათი თანადგომა გახსოვდეთ. Და იცით როგორი რაღაცა, ეს არის ამ ადამიანების დახმარება, მაგრამ დანარჩენი უკვე თქვენ უნდა იმოქმედოთ, თქვენზეა დამოკიდებული როგორ გამოიყენებთ ამ გამარჯვებას. Აი როგორ რაღაცა, იცით რომ ბავშვი რო დააყენო გზაზე და რო უთხრა რომ წადი. წადი, მაგრამ კი, გზაზე დადგომა კი როგორ არ ადვილია, მაგრამ მას მიყოლაც სჭირდება, ხო, ბოლომდე თუ მან თქვა არ იცის როგორ მოიქცეს. Აი რაღაც ესეთი სიტუაცია. Კი ბატონო, გამარჯვებული ხართ, კმაყოფილი ხართ, მაგრამ დანარჩენი უკვე თქვენ როგორ გამოიყენებთ ამას, ეს უკვე მთლიანად თქვენზეა დამოკიდებული. Აი რაღაც ესეთი სიტუაცია ჩანს მომავალში, ახლო მომავალში 14-დან 30 დღემდე. ესე იგი განვიხილეთ ცუდი ამბებიც და კარგი ამბებიც. Ცუდი იქნება ის, რომ აი რაღაც ისეთი სანერვიულო სიტუაცია იქნება, მაგრამ ეს სანერვიულო სიტუაცია მოგიტანთ კარგსაც, იმიტომ რომ თქვენ განთავისუფლდებით კონკრეტული პიროვნებისაგან, რომელიც ასე ვთქვათ, ტვირთი იყო თქვენთვის ერთგვარი და უსიამოვნება გახსოვთ მისგან. Კარგი ამბავი ის არის, რომ აი ამ თქვენს აი ამ ცუდ ამბავს უბრალოდ ამ პიროვნების გასვლასთან დაკავშირებით თქვენ ნერვიულობთ. Მე ვერ გეტყვით, რომ თქვენ ამაზე არ ნერვიულობთ. Რა თქმა უნდა, ნერვიულობთ, მაგრამ ეს არის თქვენი გასაკეთებელი. Ეს არის აუცილებელი, რომ ეს პიროვნება გაუშვათ თქვენი ცხოვრებიდან. ეს არის კარგი ამბავი, კი ბატონო, რომ ნახავთ თქვენს თავში ძალებს, რომ ეს პიროვნება გაუშვათ თქვენი ცხოვრებიდან. Რაც შეეხება ცუდ ამბავს, ეს არის ის, რომ რაღაცა პერიოდი თქვენ იქნებით მარტო, მხოლოდ ფინანსები და რუტინული მუშაობა. Და აგრეთვე გამოჩნდება თქვენ ცხოვრებაში ადამიანი, ახალი პიროვნება, რომელთანაც ერთად აგრძელებთ გზას. ერთად აგრძელებთ გზას, მოგწონთ ერთმანეთი, არის ესეთი ძალიან ესეთი წარმატებული გზა. ეს არის დაკავშირებული ორი ადამიანის ემოციებთან, ორი ადამიანის გრძნობასთან. Ფარველი ანგელოზის ქვეშ იმყოფებით, ფარველობის ქვეშ. Ხო, აი ეს რაც მინდოდა მეთქვა, ეს რეზიუმეს სახით, რომ გადავავლო თვალი თავიდან ბოლომდე. Ხო, ესე იგი მთლიანობაში მომავალი 14-დან 30 დღემდე ჩანს თქვენი ტრიუმფალური სვლა გამარჯვება კონკრეტული პიროვნებების დახმარებით და დანარჩენი კი თქვენზეა, როგორ გამოიყენებთ ამ სიტუაციას. Და ღვთის მადლი ჩანს, ღვთის მფარველობა, ღვთის შეწევნა. Აი ესეთი იყო ჩვენი დღევანდელი გაშლა და ჩვენ ვისაუბრეთ ასე თემაზე. Რა გელოდებათ, გაშლა გათვლილია 14-დან 30 დღესე. Დიდი მადლობა, რომ ჩემთან ერთად იყავით, დიდი მადლობა, რომ მისმენდით, დიდი მადლობა, რომ იწერთ ჩემს არხს და ხართ გამომწერი ჩემ არხზე. Თითოეული თქვენი ლაიქი ძალიან მნიშვნელოვანია. Თქვენთვის, ჩემთვის, ტაროსთვის და ტაროსახის წარმატება განვითარებისთვის. Მინდა შეგახსენოთ პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599-577-343. ვიმეორებ 599-577-343. დამირეკეთ და მიმესიჯეთ, დავთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე, თქვენივე ჩართულობით.
თქვენ იქნებით ამ ინფორმაციით შეიარაღებული ანუ გაფრთხილებული. Minda gisurot ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთის შეწევნა და ღვთის ფარველობა ქონოდეთ. Მომავალ შეხვედრამდე.